ლებეჩოკები. მამა ვაცხონა ნუ გზარა ჩუბინიძე. რაში არ მოწ? მე შემოდგომა მეზარე. ნუგზარი! ნუგზარი! რა ხდება? ნუ ხდი მაგას ხო შენ გეგეხსნა ბავშვი ძლის ბავშვმა ბიზნესი გახდა. მე იყო, მე იყო, ძლიოს პახმელიაში ამდენი შეშობარი და მე კვირაში ერთი შამპანის გაშლის უფლება არ მაქვს თუ თქვენ ჩემო პოლიციაში თუ რა ვარ თქვენ ერთი შამპანი დღესა ორი პივა გუშინ ის ბომბანერკა ვინ გააქვს? კისელი როდის მერე შეგიყვანდა შესაძლოა. კისელი ბავშვობის მერე არ მქონდა დალეული ვერ გევიგ რა ხდება? არ მაქვს უფლება. თუ დავარქვით ამას ბიზნესი, ერქვას ბიზნესი. საქონელო შენ. კაროჩე, შენ ბიზნეს პარტნიორს სქედე ეს. მოდი ისინი ვიზამთ, რომ საერთოდ გევიდი ამ ბიზნესს. თუ არ გადამიხადით ქირა, ვისი არის ეს ჩაკა? ვისი არის ეს ყველაფერი? ვის არ ხართ ვერ გევიდი? ხმადაბლა თქვენ ნუგზარა ვერ გამიგონე რაფერ? რაფერ? ძვირფასო, კალვაში და ძეხვის მე ვიტანებ თუ რა. ბიჭებო, პივა გაქვს ჩემო კალვაში არ გაქვს. მაშინ წევიდი ქალაქში და რაზე ვიყიდე პივა შენთან? ხო ინაცო, მოდი გოგო, მოდი. შაშა მომითრიო სახლში რა. საქონელო კაცო. ჩემი მაშ მაღაზიაში შაშა მომითრიო. ვერ გაგეცხება შენ. ცეცვალი, მოდი! არა, სად ვარ, მოდი ინაცო, მოდი. გამარჯობა. გაგიმარჯოს. პეპსინი გაქვს? ჩემი სიკვდილი არ მაქვს. გოგო გამეცა ხარ ჩემ ტანჯული პირველ რიგში პეპსინი წავიღო და მაგრამ ვეღარ ვისახე. გოგო, შენ მაჭიკით არ აკეთებდი? კი ვაკეთებდი, მაგრამ ეხლა სად მაქვს ჩემი ქმრის ხელში მაგის ნერვი? ხო, აი ეს კაცი არ არის ნერვულო, მაგაზე ქალის არის ოჯახი თუ რავა მეიმხრობს შენსკენ არის ნერვულო. ყავა გამატანე თუ გაქვს? ყავა რავა არ მაქვს, გოგო, ის მაქვს რა ქვია. რიო გრანდე მაქვს და კარტიე დასაფქველი. არა აქვს მნიშვნელობა მუშებისთვის მინდა, რომელიც ბევრი მოვა ის არ დავეძებ ის გამატანე. მოდი აქეთ დამელოდე მაღაზიისკენ, მოდი გამოგიტან სახლში. აი ხარე, კარგი. სულელე მე ვარ. მუშა ჩემთან რომ მოდის, ახით უშენებ სახლ-კარს. ვის? სად არის ჩემი შავრა? რა შესაძლოა ქალმა კიდე ცეცხლი არ შედი. სად არის შავრა? სად არის გაუთოვებული? შენ გამიძე, შენ მოგიტყვამ დედის წინაშე თუ არ იყო ოჯახში. სად არის ეგ შავრა? სად არის? თუ სად არის ყურადღი არის აქ შარვალი? დაინახე სად? ბრუციანო. ნორმალურად დადები გამოსაცემად გიზა გავინახავ ამ დედამოწმეს. მოდი ვარ ენაზა, მოდი. აქეთ რომ მეტრაკებ ეგ მე ეს დღეს ხარ. ნუგზარა ჩუბინიძე რო არ ლოცავ ყველა დღე და თავზე რო არ იჯვა მაგის დღეს ხარ შენე. სად მიდიხარ? სად ნუგზარი, სად? ნუ რა რა ძალიან ცუდი სიზმარი ვნახე და ყურზე რომ ვიყიდე აუცილებლად ყოველ მიზეზ გარეშე დამთავრდა. ბიჭო, მე რა ტელეფონზე არ პასუხობ სად მიდიხარ ნუგზარი? რა გინდა ტელეფონზე არ პასუხობ? საკარში ხომ იპასუხებ რა? გემექცევა სადმე. ბიჭო, აი ეს არ იმას გნახა. თუ მაინც ჩემ მხარეში მედიხარ. აბა რა გინდა მითხარ შენ მხარეში რა? რა გინდა მე? მიდი ჩემ ძმასთან 200-300 კილო ყურძენს არ დაგმადნი ჩემი ძამი. უნდა მაქცეს რა 220 კილო ყურძენი მაგრამ რაღაცა კირქას ყურძენ და მერე უნდა მითხრეს. ნუგზარი შე ჩემაო ერთი 500 ლარი ხო არ მათხოვე. 70 ლარი გამოკართო და მოგცემ მესამე დღეს. თქვენ თქვენ ფული ფეხებზე მე კაპიკებს დავდენ. ბიჭო, ეხლა შენ ბავშვებთან თუ ახვედრ ხა ცარიელი არ წავიდე ნუგზარი. მოაშორებ რა, მოგიტყვი შესაძლოა გობას პივა რო უტანო იქა. არა იმას წოუღებ იმაზე. ჯახმაც. საქონელი. არ ვიცი ლუიზა, ეს ზედაუბანი შენ უნდა აიღო აუცილებლად. ხო, გოგო, რაც უნდა ხა მაგას ისე. ზედაუბანიც, ქვედაუბანიც და ეს საბჭოში რაც შედის ეს უბნები. მაგი ჩემი არის არჩევნების დღიდან მაგის შეხსენება არ ჭირდება. ლუიზა დარბაიძეს რაფერ უნდა იმუშაოს ამომრჩევლად. მაგი ვუთხარი? თალიკოს ძვირფასო და ისეც ვუთხარი, რომ შენ ლუიზას ნუ მიდებ მაინც ვერ დაეწევი თქო, აღარ მინდოდა რომ მეტყვა. ვალერიზე რა გამირკვიე? არ უნდა ჩვენთან ერთად რომ იბრძოლოს ბოლოს და ბოლოს. გოგო, ვალერის და ველაპარაკე. ძალიან ქედაიფასა თავი მეო ტრადიციული ბიჭი ვარაო. მაგრამ უარიც არ უთქვია ახლა. ვალერი ვერ მამიმხრია და მამიდრეკნია კაცო. მაგას ახლა ეს ქალი მოყამს და ფული ქედაჭირდება აუცილებლად და დაველაპარაკები კიდე უარი არ უთქვია. და ნუგზარი მევიდა. განაცვალოს მამიდაი, მობრძანდით, მობრძანდით. გაიღუპე. მე ვეჭი. აი დედა. ვაი დედა. სადაა ჩამთვლი მამები? ა? ვაი დედა, ეს გაუფრთხილახათ. ურუშულა, დავაი ჩემი ძმა ხარ. ვაი დედა. ეი ხარ ნუგზარა? ხვალ წევიდეთ ბიჭო ისე რომ წინასწარ დავრეკა მან რაღაცა თუ არა რა რაღაცა არ გამევიდა ესე რა. ნუგზარ, მოგეშინია, მალე ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი. რა ხდება ეს? არაფერი ნუ გზარე. რა ხდება ვერ დამატებით წავიმუშავებ ერთი ორი დღე. რა ვახარ მამიდა? ასე. ფული არ გაქვს. ფული ხო ორი რა 31. რა გინდა ფული რა არ არის ფული? აგერ არ არის ფული. თუთელი ხორი გაქვს ესე? შენ სხვა არაფერი მოგვაჭამო, შენ დედა მოტყვი. მაგ გაგეგნებო. შენ დედა, ესე იგი სახლში ვერ მე მეტი რომ რომელი ვიღაცა პიდარასტაგანი არ დამახვედრა. შედი კაცო. დარეგე ჩემ ძმას და ეს კაიმში. არ აგონებს. რა ვახარ მამიდა? ტელეფონზე დარეგე. სამობოჭ. კარაულ შერზე ეყარენ. რა სიკვდილი უნდათ იქა? მე რა ვიცი. მამიდა, რა კარგი არის რომ მოხვედი. შენი ხელოვნების პედაგოგი შემხვდა. ლუიზა ვარ მენაო დედამისს და ველაპარაკო, მაგრამ შენ უნდა გითხრა. რა ხდება მაუთხარ? რა ხდება? ძალიან ხელიდან არის წასულიო. რატო ალაპარაკე მამიდა? ერთი სიკვდილი მოხვდი, იმას კი გამოვაჭამე დედი მისის, მაგრამ რატო უნდა ილაპარაკო შენზე მამიდა მითხარი? იცოდაც. მამიდა ყავს ხელოვნების პედაგოგი. სანამ ფანდური და მამიწყდა, არ გინდა რომ გასწავლო მამიდა, მაგრამ ფანდურს რომ გასწავლე, გიტარასაც ადვილად უღე მალღოს. არ გინდა რაღაცაში ტანჯulis რომ გამაემღვანო. ო, ტანჯურა რაზე უკრავდა? გიტარაზე არა ჩვეულებრივად დედას ყვითელაშვილი. ო, წავედი მამიდა, წავედი რა ამას მივაგდებ სკოლასთან და გავყვები მუშ. კარგი მამიდა, კარგი შენ გენაცვალო, შენი მამიდა, აი მადლობა მამიდა, მადლობა და ამეკითხა ცხრიალა. ნუ დავიწყებ მამიდას. ყობა მამიდა. სახლში რომ მე ხარ მამიდა, ისე სასხვათა შორისაც უთხარი მამაშენს. ეს ჩვენი სიძე კი არ ვარგი არაფერში თქო, მაგრამ მოდი ისევე ჩვენ გადავაგდოთ ანკესი და ვაჩუქოთ ერთი 300 კილო ყურძენი თქო მამიდა. ვეტყვი. გენაცვალოს მამიდა, აი მედი მამიდა, მედი პინოიში დატოვე გასაღები. მედი მამიდა. მედი მამიდა, გენაცვალოს მამიდა, დარება ხო იცი ბიჭო? გენაცვალოს მამიდა. რა სიკვდილი არის ეს, რა ვიყო იქიდან აი. ახ ნუ გზარი, ახ ნუ გზარი, ესე იგი ამ კაცის ჭკუის სწავლა არ შეიძლება ესე იგი. ლა 30 კაპიკი. ესე იგი არ გაგიხსნია ლუიზა დარბაიძე ჯერე და 12 ლარი გავანისიავე. ხოთ ვირბასო ხო ლუდა გისმენ, მაია ლასტაჩკა, მაია დარაგაია. რაი? კარგი ძვირფასო, კარგად მეყოლე, კარგად. რაი? მოგზარე! მოგზარე! რა იყო? ლუდამ დარეკა ტანია პაგიბლაო და რა არის? твою მать! რა იყო ნუგზარი? ვერ გავიგე რას ნიშნავს ნუგზარი? ღმერთმა არ გაგაგებინოს. აი ბიჭო, აღარ იტყვი რა ხდება ნუგზარი? რა ბედნიერი ხარ. ამ ცხოვრებაში ენები რო არ იცი. თქვი ბიჭო რა ხდება? ღმერთო რატომ მოულინე ჩვენ ოჯახს ამნაირი განსაცდელი? რა განსაცდელი? ნუგზარი ტანჯuლის შიშ რამე? რა ტანჯuლის შენ დედა რაღა ტანჯuლის მაჭირდეს მაინდა-მაინც რაღაცა რომ მე მაღაზიის ფული მამაცი. ირკუტსკში უნდა წევიდე ტანია დეიღუპა. დედას ჩემი სიკვდილი საწალი. კაი, სად უნდა წახვიდე? გამყალიბი ვარ ამ ჩემს წინაშე. საქონელი, სად უნდა წახვიდე? 100 ლარი არ გეყოფა იმის მოვლაში. ირკუტსკში კი არა, მამიდა ჩემი ვერ ვიტირე, ექანა თუსში ვერ შევედი იქ. დედო ჩემო მზა და სასწალი ჩემი დედამთის გასვენებაში გამეცოდება ყველა იმ, მაგრამ სამი გაქვს მაგი. მე კაროჩე. საქონელი. კაი 57 ლარი გივაჭრია ლუიზა დარბაიძე. ეს დახვ.